არის ესეთი მოდელი, რომ გაკეთდეს მასში მცირე-ცირე ზომის პანსიონები, თვითონ ამ ნინოწმინდის პანსიონში მოკდეს გარდაქმნა საოჯახო ტიპის რაღაც გარკვეულ წილად, ანუ რაღაც პანსიონებად, ანუ ერთი დიდი შენობა შეიძლება იყოს იქ რაღაცა კულტურული საგანმანათლებლო რაღაცა ცენტრი და თვითონ ეს პანსიონები მცირე ზომებში იყოს განთავსებული თვითონ აი ამ პანსიონში, იმიტომ რომ ეხლა ესე ხელაღებით რომ გაუქმდეს ეს არ შეიძლება. ხა მაგალითად ეხლა ოჯახს, რომელსაც არ აქვს უნარი რომ აღზარდოს ბავშვი, რა ქნას ქუჩაში დააბდოს, ეს ბარკალაიას რო კითხო, ეს არ შეიძლება. მაშინ რა ვქნათ ეხლა ბაია პატარაიას და იმას LBGT თემს გადაულოცოთ ეს ბავშვები, რომ მათ უნდა აღზარდოთ? აბა ვინ უნდა აღზარდოს? ეხლა ყავს ადამიანს რა ვთქვათ, შვიდი შვილი, არ აქვს საშუალება საჭმელი აჭამოს ბავშვს, ენდობა ის ეკლესიას და რა გააკეთოს? თუ ეკლესიაში არ წავიდა, იმ პანსიონში არ წავიდა, სად უნდა წავიდეს ეს ბავშვები? ეს არის ყოლა დაღმაშფოთებელი, მაგრამ მე როგორც მოვისმინე საპატრიარქოს განცხადებები, ეხლა არათუ დახურვაზეა პირიქით, იქ ტაძრის მშენებლობაზეც არის საუბარი და რაღაც ახალი პანსიონის შექმნაზეა საუბარი და ეხლა ეს პანსიონების თემა ხომ მოინელეს? ეხლა იქ აჭარაში გადავიდნენ უნივერსიტეტზე, საპატრიარქოს უნივერსიტეტი, იქ მიდის დარტყმა რო თუმე იქაც მიდის, მაგრამ მე ამ ხელისუფლებას მე და მიუმართო. ბევრს რო ლაპარაკობდა რომ დადგებით იქ ამ დიდრონი სანთლებით, 2 მეტრიანი სანთლებით რო დადგებით და ისეთ მეტანიებს აკეთებენ, ზოგჯერ მართლა შეიძლება რომელიმე დელსახურ შეშურდეს ამათი და თქვას რომ ჩვენ ცოდვილები ვართ და ესენი არიან რაც არიან. აგრეთ უნგრეთის ხელისუფლება LBGT პროპაგანდა აკრძალა სკოლებში, უნივერსიტეტებში, მაშინ ტელევიზიებში და ჩვენ ლაპარაკობთ რომ ჩვენ ვართ ყველაზე აღმატებული. უნგრეთი არის ევროკავშირის და ნატოს წევრი ქვეყანა. თუ უნგრეთმა გააკეთა ის რომ გადაუკეტა გზა აი ამ სოდომისტებს, რატო არ უნდა გააკეთოს ამან? აბა გაუბედოს ვინმე და ორბანს უთხრას რომ ეს რატო გააკეთო, იმიტომ რომ ის არის ხელისუფლება. მაგრამ აი როგორც კი ჩვენ მაგალითად ლომჯარიაზე რაღაც აუქს რაღაცას ვიტყვით ეგრევე ევროკავშირის ელჩი, რომელიც მე არ ვიცი ეს არის პრემიერი თუ ეს ევროკავშირის ელჩია პრემიერი ჩვენი და ესენი გამოჩნდებიან და ესე იგი ერევიან ჩვენს საშინაო საქმეებში. ერთი იმაში დაგვეხმარონ, ნაკი რაი დავით გარეჯელის სცენების დღე აზერბაიჯანთან ურთიერთობაში დაგვეხმარონ, დაგვეხმარონ აფხაზებთან, ოსებთან ურთიერთობაში დაგვეხმარონ, სადაც საჭიროა იქ ხმას არავინ არიდებს და ესე იგი ერთადერთი ეკლესია დარჩა რომელიც არის დობით ახსავს და ხალხი ენდობა და იმის გაცამწვერებაზე მიდის ეს LBGT თემი და ამას ხარს უჭერს აი ეს გარკვეული რაღაცა ორგანიზაციები რომლებიც საყვარულ არასდროს პოზიციას იჩენენ. მათ შორის ისევ და ისევ სახალხო დამცველი, რომელიც უნდა იყოს ორიენტირებული, რა თქმა უნდა, საზოგადოების კეთილდღეობაზე, მათი ინტერესების დაცვაზე და არა კონკრეტულ მხარეს წარმოადგენლებზე. პირდაპირ მიუთითებს ამის არის. ჩვენ არ ვიდა რომ ნიჰილისტურად იყოს ვინმე განწყობილი. შეიძლება აი ამ პროკურატურამ პასუხი არ აგოს, მაგრამ ერთი რამე იცოდეთ ჩემო კარგებო. ლომჯარია აუცილებლად ჩაჭდება ციხეში. აი თქვენ დაინახავთ ამას. ამის თქმის იმ არა არც ერთი ხელისუფლება არ არის მუდმივი. ეხლა შევარდნაძის ხელისუფლებაც ეგონათ რომ გამოკერებული იქნებოდა ცაზე, მაგრამ წავიდა. სააკაშვილის ხელისუფლებაც ეგონათ რომ ვერ შეცვლიდა და წავიდა. ეს ხელისუფლებაც რომ შეიცვლება, აი იმათაც პასუხს მოსთხოვენ, ვინც პასუხი არ აგებინა ლომჯარიას და ლომჯარი არა მარტო ამ ნინოწმინდის პანსიონთან დაკავშირებით, ძალიან ბევრ ფაქტთან დაკავშირებით ციხეში დაასრულებს თავის ცხოვრება. ის და ბურჯანაძეც, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათქმედებში ძალიან მკაფიოდ იკვეთება დანაშაულის ნიშნები და მე ვპირდები რომ მე მათ უფლებებს როგორც ახლა ვიცავ პასიონის და იმ ბავშვის და უფლებებს, თუ რამე მე შემდგომ რაღაც შევიწროება იქნება ლომჯარიას და ბურჯანაძის და სხვა სოდომისტების უფლებებს დავიცავ უკვე საპატიმროებში და შევალ კიდევაც და ალბათ მოვინახულებ კიდევაც მათ, თუ რამე იქნება მათ მიმართულებით დარღვევა. მადლობა, უფლება დამცველი ნიკოლოზ მჟავანაძე საუბრობდა დღის სტუდიაში და